საქართველოს გადავიდეს ელექტრონული არჩევნების სისტემაზე. ასეთი ინიციატივით გამოდის პარტია საქართველოს გზა. ინიციატივის პრეზენტაციისთვის საქართველოს საერთაშორისო კომპანია Smartmatic-ის ვიცე-პრეზიდენტი ფრანსუა დოფინიც ეწვია. საქართველოს გზის თავმჯდომარის თემურ მურვანიცის განცხადებით უკვე რამდენიმე წელია მიმდინარეობს კომპანია Smartmatic-თან მოლაპარაკებები, რათა შეისწავლონ მსოფლიოში არსებული უახლესი ტექნოლოგიები გაყალბებისგან დაცული არჩევნების ჩასატარებლად. ფრანსუა დოფინის თქმით კი უკვე დიდი ხანია ბევრი ქვეყანა არჩევნებს სწორედ ელექტრონული სისტემით ატარებს. ყველაზე მნიშვნელოვანი კი ის არის, რომ ელექტრონული არჩევნების ჩატარების შემთხვევაში შეუძლებელი იქნება არჩევნების გაყალბება. სისტემა შესაძლებლობას იძლევა ათობით მილიონი ადამიანი ბიომეტრიული მახასიათებლებით დარეგისტრირდეს და საარჩევნო უბნების შესაბამისი ტექნიკით აღეჭობოს. ერთხელ და სამუდამოდ ამ ქვეყანაში მოწესრიგდება ამომრჩევლეთა სიები, რომელიც მუდმივად იყო პრობლემა. ეს არ ამარტო საარჩევნო შეიძლება ქვეყანამ გამოიყენოს, არამედ გამოიყენოს ძალიან ბევრი მიმართულებით. ასე რომ ეს ასე თუ ისე მაინც გასაკეთებელი იქნება. დღესდღეობით ქვეყანაში არის საუბრები ამ მიმართულებით, თუმცა სოფლიო გამოცდილება გვიჩვენებს, რომ აი ეს ბოლო გამოცდილება, რაც არის უახლესი ტექნოლოგია, კარგი იქნება თუ დავნერგავთ ამას ამ ქვეყანაში. ეს პროგრამა უკვე აპრობირებულია ამერიკის შეერთებულ შტატებში, ბელგიაში და მექსიკაში. ის სამართლიან არჩევნებს უზრუნველყოფს. ელექტრონული სისტემა გამორიცხავს იმ დარღვევებს და გაყალბებას, რომელიც შეიძლება ძველი მეთოდის გამოყენებისას ხდებოდეს. მთავარი სიახლე, რაც ამ პროგრამას გააჩნია, არის თითის ანაბეჭდის ამომცნობი პროგრამა, რომელიც არ მისცემს ერთი და იგივე ადამიანს საშუალებას რამოდენიმეჯერ მისცეს ხმა.